გახსოვს მე შენ გითხარიო 13 ივლისისთვის როდესაც ჩვენ ჩავატარეთ ბუმბერაზი კონცერტი სპორტის სასახლეში გითხარიო ერთი სიმღერა დავწერე მეთქი სპეციალურად ძალიან კაი სიმღერა ხო და ეხლა მე ინტერესებს მინდა რომ შემიფასო როგორ მე იქვე მოусმინე კონცერტის უბრალოდ იქ ისეთი თანმიმდევრობი და ისეთი ტემპით იცვლებოდა სიმღერები რომ ვერც მოასწარი რომ შენალბე მოусულიყავი და იქვე დამამახსოვრდა და ძალიან გამიხარდა რომ ეხლა ეთერში შეასრულე მდრო იმ კომპლიმენტის გაორმაგებული თქვამი და რაც მაშინ ვერ გითხარი. ფანტასტიკური სიმღერა. რა უნდა უერთდა. ძალიან დიდი მადლობა. ჯგუფი ლაბორატორია. იმ ორიგინალური რამოდენიმე ჰარმონიული გადასვლისთვის კომპოზიტორი ვინ არის ამ შემთხვევაში? ელენია კომპოზიტორი. ძიცი და თამამა შემიძლია რომ მე ვთქვა, მაგრამ ესენი რო არ ყოფილიყვნენ, ვერანაირად ვერ გაჟღერდებოდა ეს ხელა. ბენდი როცა არსებობს თავის სოლისტთან ერთად ეს ყოველთვის არის ჯგუფური ნამუშევარი ხოლმე რა. მომწონს გემოვნება, მომწონს ჰარმონიული აზროვნება, მომწონს როგორ ასრულებ რა მანერითაც და ძალიან მიხარია. ძალიან მაგარი. მოკლედ შეიძლება რომ წავადგინოთ. აუცილებლებელიც კი არის. ჩემი საყვარელი ბიჭები ჯგუფი ლაბორატორია ლევან ლელო ხოტივარი, ბექანა პეტვარიძე, ლაზარე ადამია და გვენცაძე დემეტრე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ სულ ჩემთან ერთად ხართ. ამიტომ ერთად მუშაობ მე უკვე წლებია შემიძლია ვთქვა და ესენი რო არ ყოფილიყვნენ ჩემთან ერთად, აი არანაირად არ გამომივიდა და ის რაც მინდა რომ გავაკეთო. სამწუხაროდ აქამდე რატო არ ვიფიქრე იმაზე რომ შეგვექმნა ერთად რაღაცა კომპოზიციები, არ ვიცი ნუ ეს პირველი შემთხვევა. ეს არის პირველი შემთხვევა, მართლა 13 ივლისს დიდი მადლობა.
მადლობა და დიდი მადლობა რომ ვიყავი პროექტში ამ პროექტში რომ ჩამსვით იმიტომ რომ აი როგორც კი დავკიდე ტელეფონი აი მეთქი ვერაფრით ვერ გავალ ქავერეთ არ შემეწყო რომ დამხელა აუდიტორიის წინას მე მახსოვს როგორ ნერვიულობდი რამდენიმე დღე იყო დარჩენილი აი ამ კონცერტამდე და ელენე მოვიდა და ტელეფონით მომასმენა ერთ ნაწყვეტი რა თქმა უნდა ეს არ იყო ის ხარისხი თუმცა წარმოდგენა შემექვნა განსაკუთრებით ნერვიულობდი ხომ და პასუხისგებლობა იყო რაღაც განსაკუთრებით ნერვიულობდი იმიტომ რომ რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისგებლო იყო ეს მეს მინდოდა რომ ყოფილიყო აი გულთან ახლოს რომ მისულიყო არ მინდოდა ძალიან ზედმეტად მხიარული ყოფილიყო არ მინდოდა ყოფილიყო ზედმეტად მოწყენილი აი რაღაცა სევდიანი ჟღერადობა რომელსაც რაღაცა ნათელი ანუ იმედი აქვს რაც მის სამყაროში ხაზგასმით მომეწონა არ ესა მინიმალიზმი თვითონ აკომპანიმენტის თვალსაზრისით არ არის რაღაც დახუნზლული ზედმეტი რაღაცებით პირდაპირ ლაივში იქნება არ აქვს მომზადებული სემპლი სეკვენსერი და მარტივია რაც მოდის იმ ბენდური დაკვირდა რომელსაც მე ბავშვობიდან ვეთრფეალები რა ხო და აი რაღაცნაირად მოვიდა ეს მუზა ჩემთან ზუსტად მაგ 13 ივლისს მართლა და თუ შეიძლება რო არ გეთქვა ალბათ არ ვიცი არც დაიწერებოდა ახალი სიმღერა და არც მუზა არ მოვიდოდა ჩვენი სეზონის განმავლობაში რასაც მოშაობდით მე უნდა გამეკეთებინა შენთვის მაგრამ შენ ეს სიმღერა უნიშნულოვანს რამის გეთქვი чи მე რო გამეკეთებინა სიმღერა ის აბსოლუტურად სხვა რამე იქნება მე ბევრად უფრო ბედნიანი ვარ რომ შენ გააკეთე სიმღერა წარდგე ამ ახალი ბენდით იმიტომ რომ შენ ახარ შენი საქმე ისე რომ შენ წვრილი მიგიწევს ამაში იმდენჯერ მითხარი რომ ახალი რაღაცა შენი საკუთარი რომ ის უბრალოდ ეგ მოხდა ხო და მართლა კიდევ ერთხელ მოგილოცავთ რა კი დიდი მადლობა ელენე ერთ-ერთი იყო ის პროექტი რომლითაც მაყურებლის დიდმა ფართო საზოგადოებამ გაგიცნო ეს იყო წარმოუდგენელი ეს წარმატება, ну, დამსახურებული, რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო, მაგრამ მე რაღაცნაირად თითქოს ცოტა უფრო მოეშვი. მე იყო უკვე შუა დღე, ეხლა რაღაცა ახალ-ახალი გეგმები, მე მგონი ცოტა იქოქები ასე ვთქვა. იცი რა, კი, ვიქოქები, ანუ თავიდან ერთ-ერთის მე სხვა შეიძლება შემიძლია გითხრა, რომ არც თუ ისე არ ჩავიჩქმალე მე. არა, ეს არ იყო უბრალოდ პირიქით, ზუსტად ერთ-ერთის მე ძალიან ისეთი აქტიური თვეები მქონდა. მე შემდგომ იყო საპატიო მიზეზების გამო და მე ზუსტად ისიც თქვი მახსოვს, რომ რაღაცა პერიოდის მე თვითონ ლილიც მომცემს იმის საშუალებას და რაღაცა მოტივაციას, რომ ახალი რაღაც გავაკეთო და უფრო შემართებით ვიყო ჩემი კარიერის კენ და არ შემიძლია ვთქვა რომ შუა დღე მომცა ძალიან ბევრი რაღაცა უფრო მეტი სითამამე რაც მთავარია და ბიძგი სიახლეებისკენ და ახალ-ახალი რაღაცებისთვის ხო და შეგვიძლია ხოლმე კიდევ რამე კიდევ მაქვს გამზადებული არ გეგონოთ რომ ხელსაყრელი ძალიან მინდა რომ გადახვიდეთ სწორედ თქვენს ორიგინალურ სიმღერებზე. მე როგორც ყოველთვის მე არ შემიძლია თუ ქართული ენა თუ დაგჭირდება ჩემი დახმარება შემიძლია გვერდზე დაგედგეთ ახალი სეზონი და დაველოდებით ახალ ქართულ პრემიერებს შენს გარეშე და დაველოდებით ახალი სეზონიდან ამ ყოველ ეს დიდი ხნის შეთანხმებაა მე მახსოვს კი და აი ზუსტად ახალ სეზონზე როგორც შუა დღეს რაღაცა ეს კონკრეტულ სიახლე უკვე ვიცით რასაც შემოგთავაზე შუა დღეში გაჟღერდება ახალი ქართულენოვანი შენი სიმღერა შენი ელენის მიერ შესრულებული კარგი ეხლა შემოგთავაზეთ აი შულავს ეს არ გეკეთოთ ეს კომპოზიციები ჩვენ მაგრამ იმედია ძალიან დაყვარეს კომპოზიცია ყველასთვის And then a kiss, but more than this, I wish you love. And in July, a lemonade to cool you in some leaf and lay. I wish you health, but more than wealth, I wish you love. My breaking heart, I agree that you and I could have a scene. So with my pain, very best I set you free I wish you shelter from a storm a cozy fire to keep you warm but most of all when snowflakes fall I wish you love hear me baby
საქმეა და ერთ-ერთი ჩანდა შენი არტისტული მონაცემები აქ კიდევ ერთი გამოვლენა იყო ამის და სხვადასხვა გამიშთა აზრი რომ მიუზიკლის ფორმა არის მუსკომედია ჩვენთან მაგრამ მიუზიკლის ფორმა იმდენად გავრცელებული არა როგორც არის ეს საუშოთ დასავლეთში ასე რომ კიდე ერთ ჟანს ხედავ შენს და სიმღერაში. სხვათაშორის ეს არის ერთ-ერთი ის ჟანრი, რომელიც მე საკმაოდ მიყვარს, ძალიან მიყვარს, თუმცაღა აი მაინც ეს 21 საუკუნე რა. არსებობენ მუსიკოსები, მომღერლები, მაგრამ არსებობენ ადამიანები, ვინც სცენას უხდებიან განსაკუთრებულად და ეს არის ის შემთხვევა, იმიტომ რომ მოძრაობაც, ხმაც, ყველაფერი ერთად ჯამში და ყველაზე კარგად ჩანჩი როცა მღერი იმ სიმღერის ხასიათი რასაც ასრულებს. ძალიან დიდი მადლობა გოგოებო ბიჭებო თქვენ განსაკუთრებული მადლობა და გვაყოფა ახლა ჩემზე საუბარი და მე კომიშენი მქონდა დავბრუნდებით და იმას ნახავთ რაც ჯერ არასდროს არ გინახავთ და დათოს პირველი სტენდაპი როგორია ანუ დათო ჟურნალისტის ამბლუაში დაგვეველოდეთ